იყო და არა იყო რა, იყო ერთი ძალიან კარგი ბიჭი, სახელად კოსტა. კოსტა იმდენად კარგი ბიჭი იყო, რომ ბავშვების გარდა ცხოველები და ფრინველებიც ემეგობრებოდნენ. მაგალითად იადონები, ზაზუნები, კურდღლები. მაგრამ კოსტას თავის მეგობრებს შორის ყველაზე მეტად მაინც პატარა შვლის ნუკრი დუდა უყვარდა. ერთხელ სწორედ იმ დღეს, როცა კოსტას ოჯახი და ყველა სხვა ოჯახი შობის შესახვედრად ემზადებოდნენ, კოსტა! კოსტა, გამოდი გარეთ! კოსტა! კოსტა! კოსტა, ხომ იცი დღეს ღამი ჩობაა? მერე გადავწყვიტეთ ერთად შევხვდეთ ყველანი. სად? ასახობთ რომ მიტოვებული სახლია იმის ეზოში. იქ დიდი ნაძვი დგას. მორთოთ და დიდი კოცონით დავანთოთ. ხო, ძალიან მაგარი იქნება. მე ვერ წამოვარ. რატომ, კოსტა? დუდა დაიკარგა. რა? დაიკარგა? დუდა დაიკარგა? როდის? რას ამბობ? როგორ თუ დაიკარგა? გუშინ ნდირი სასენოდ რომ გავიდა, იმის მერე არ მოსურა. მერე? არ მოძებნე? როგორ არ მოძებნე? გინართანას ვეზები, დღესის სრუ ტყვია, თეირამი არ მეძინა დარდისგან. და მშობლებს უთხარი? არ მინდა, ვანალიურო, იქნებ დღეს მაინც გამოჩნდეს. ახლა რატომ ვზივარ ტყუილად? წავიდეთ და ერთად მოძებნოთ. იმ დასახლებას, სადაც კოსტა და თავისი მეგობრები ცხოვრობდნენ, პატარა, მხიარული მდინარე ჩამოუდიოდა და ხშირი ტყე ერტყა გარს. ჯობია სხვადასხვა მხარეს გავიფანტოთ და ისევ ეძებოთ. ხო, და დაახლოებით ერთ საათში ისევ აქ შევხვდეთ ერთმანეთს. თქმა და ქმნა ერთი იყო. მართლაც ყველანი სხვადასხვა მხარეს გაიფანტნენ. ერთი საათი ეძებეს ბავშვებმა დუდა და ორიც, მაგრამ ამაოდ შვლის ნუკრი არ საჩანდა. გელმა ხომ არ დაგლიჯა? გაგიჟდი! მგელმა არა იმან დაგლიჯა, რა უნდათ აქ მგლებს? რა ვქნათ? არ ვიცი. ღამენათევ კოსტას არაფერზე ფიქრის თავი აღარ ჰქონდა. აი დუდა, დუდა მან დრასაკეთი, ჩამოდი. დუდა, დუდა მან რა გინდა? აი დუდა, დუდა, ჩამოდი. დუდა, აქ ვარ, ჩამოდი, ჩამოდი. უი, დუდა ხქვია? მერე თქვენია ეს დუდა. დიახ, ჩვენია. იცით, დაგვიბრუნეთ რა. ჩვენია, ჩვენი. თუ თქვენია, ამოდით და წაიყვანეთ. კი, მაგრამ მან როგორ უნდა ამოვიდეთ? იქნებ თქვენ თვითონ ჩამოგვიყვანოთ დუდა. ანდა სულაც თვითონ ჩამოვიდეს. არა, თვითონ ვერ ჩამოვა. არც მე ჩამოგიყვანთ. თქვენი თამოდით და წაიყვანეთ. ყველაფერს დამსახურება უნდა რომ იცოდეთ. რა ვქნათ? მოიფიქრეთ რამე. სასოწარკვეთილმა ბავშვებმა არ იცოდნენ როგორ დაებრუნებინათ თავიანთი საყვარელი დუდა. უცებ მე ვიცი რაც უნდა ვქნათ. ამოდით, ამონახავთ როგორ ამოხოთ. კოსტა, კოსტა, გაიღვიძე ბიჭო, ნახე დუდა გამოჩნდა. კოსტა, გაიღვიძე. მე რა ჩამეძინა? ხო, წეღან ჩაგეძინა და რომ უნდა გაგვიღვიძებინე, დუდაც გამოჩნდა. სად იყავი ეს ორი დღე დუდა? ტყეში გემალებოდით. გაგიჟდი რატომ? სასაფაო საჩუქარს გიმზადებდით. რა საჩუქარს? რომ მიპოვიდით, ვიცოდი, გაგიხარდებოდეთ.
ერთი სიტყვით, ჩემი პოვნის სიხარულით გამოწეულ საჩუქარს. აი, ასეთი ამბავი შეემთხვა კოსტასა და თავის მეგობრებს შობის წინადღეს. Სწორედ იმ დღეს, როდესაც ჩვენ ყველანი სასწაულის მოლოდინში გულის ფანცქალით ველით დაღამებას. ყოველ შობის ღამეს ელი ახალ რამეს გაყინული მდინარე როცა გაირინდება ციდან ერთი ვარსკვლავი სტუმრად მოსვლას კპირდება.